29 მარტს საავად მყოფოში დარდასრული ბადრი ტაბიძის ოჯახის სახელმწიფო ექსპერტიზის დასკვნა საპროტესტებს. დასკვნის მიხედვით ტაბიძე ბიოლოგიური სიკვდილით გარდაიცვალა. ოჯახი კი აცხადებს, რომ ტაბიძე პოლიციაში სასტიკად სამესრის შემდეგაც აფხაზეთიდან დევნილი 24 წლის ბადრი ტაბიძე ზურდიდის საავად მყოფოში თვალატვინის მძიმე ტრავმით გარდაიცვალა. დაღუპულის ოჯახი დამოუკიდებელი ექსპერტიზის ჩატარებას ითხოვს. მოუკვდები და ჩემი შვილის ამბავი უნდა გამოვიძიო. ფეხით უნდა წავიდე თბილისში. 29 მარტს ზუგდიდის საავადმყოფოში გარდაცვლილი ბადრი ტაბიძის ოჯახი დარწმუნებულია, რომ სახელმწიფო ექსპერტიზის სამსახურმა სამედიცინო დასკვნა პროკურატურის უშუალო მითითები დაწერა. ექსპერტის დასკვნა კიდე არ არის, ეს არის ჩვენი გამომძიებელის მითითებით ყველაფერი დაწერილი. იქ არაფერი არ არის ჩემი შვილს რომ ტრამვა ჰქონდა მიღებული, იქ არაფერი არ არის ისეთი რომ მიეთითებინა. აფხაზეთიდან დევნილი 24 წლის ბადრი ტაბიძე ზუგდიდის საავადმყოფოში ქალატვინის მძიმე ტრავმით გარდაიცვალა. ექსპერტიზის დასკვნის მიხედვით კი ტაბიძე ბიოლოგიური სიკვდილით დაიღუპა. სხეულის მძიმე დაზიანებები კი მან ნასვამ მდგომარეობაში შემთხვევით წაქცევის შედეგად მიიღო. ამ ჩემმა გამომძიებმა ყველაფერი იცის. როგორც თვითონ უნდა და ისე დაწერა ყველაფერი. დაღუპულის ოჯახი ტაბიძის გარდაცვალებას ზუგდიდის პოლიციას უკავშირებს. მათი ვარაუდით ბადრი სასტიკად ცემეს. ჩვენ რა შევეკითხებოდით ბადრი, შენმა თანატოლებმა ხო არ გაგკეთა, რამე არანაირი რეაგირება არ ქონდა. როგორც კი აღხსენებდი და პოლიციამ ხო არ გაგკეთა, რამე ბადრი ხელებს მუშტს ესე გააკეთებდა და სუსხვანაირ სახეს მიიღებდა და ტიროდა. ტაბიძის ოჯახი სახელმწიფო ექსპერტიზის პასუხის არ სჯერა და დამოუკიდებელი ექსპერტიზის ჩატარებას ითხოვს. ძალიან ძნელია ეს, ძალიან ძნელი ჩემი გულწრფელობა, მაგრამ ჩემი შვილის თუ რამე შვილის მე ამოვთხრი იმათ ჩემი ხელით ამოვთხრი და გავუკეთებ ეს პეტას რომ ჩემი შვილს რაღაცა რომ ვიპოვო რა. ბადრი ტაბიძის დედამ საქმის ობიექტური გამოძიების მოთხოვნით საქართველოს პრეზიდენტს რამდენიმე თვის წინ მიმართა, თუმცა პასუხი დღემდე არ მიუღია.